მძღოლების პროტესტის ფონზე ყვითელი სამარშრუტო ტაქსების დაყადაღება დაიწყო. გაფიცვის გამო დღეს დილით თიბისი ბანკმა 150 მიკროავტობუსი დააყადაღა. მიზეზი კომპანია თბილისის მიკროავტობუსში დაგროვილი საკრედიტო დავალიანება, რომელიც 2 მილიონ ევროს აღწევს. თუმცა დღის ბოლოს ბანკმა გადაწყვეტილება შეცვალა და დაყადაღების პროცესი შეაჩერა. თბილისის მიკროავტობუსის საკუთრებაში არსებული 153 ავტომანქანა ამდრომდე დაყადაღებული რჩება. საახსრულებო პროცესი აღსრულების ეროვნულმა ბიურომ დღეს დილიდან თიბისი ბანკის მოთხოვნის საფუძველზე დაიწყო. აღნიშნული კომპანიას აქვს დავალიანება თიბისი ბანკის და აღნიშნული საახსრულებო პროცესის თანახმად უნდა განხორციელდეს დავალიანების დაფარვის მიზნით მათ საკუთრებაში არსებული სამარშრუტო ტაქსებიდან მხოლოდ და მხოლოდ 153 ერთეული სამარშრუტო ტაქსის რეალიზაცია. დაყადაღებულთა შორის ის ავტომანქანებიც მოხვდა, რომელთა მძღოლებიც უკვე ერთი კვირაა გაფიცულები არიან. მიკროავტობუსის მძღოლები მთელ პასუხისმგებლობას თბილისის მერს გიგი უგულავას აკისრებენ. უკაცრავად, მაგრამ თქვენის მერიან ხართ სოციალურად დაუცველ თბილისელებს რომ წართვით მიკროავტობუს შეღავთიანი კომფორტული მგზავრობის საშუალება. ზუსტად ეს გახდათ მიზეზი ამ იმის გეგმის შეუსრულებლობის, რომ როდესაც მოვითხოვეთ და გეგმას ვეღარ ვასრულებდით, ასე გვიპასუხეს, არ გინდათ და წადითო. ეძახით პოლიტიკური ერთფერი მისცეს მძღოლებმა. ხუთი დღე არც კი მოგივიდათ აზრად, რომ გამოსულიყავით და თბილისელი მძღოლებისთვის გეკითხათ, რა გაგჭირვებიათო. დღის მეორე ნახევარში, მას შემდეგ რაც გაფიცული მძღოლების ნაწილმა ხელმძღვანელობასთან შეთანხმებას მიაღწია და გაფიცვის შეწყვეტა გადაწყვიტა, თიბისი ბანკმა საკრედიტო დავალიანების გადავადების გადაწყვეტილება მიიღო. თბილისის მიკროავტობუსების კომპანიას თბილისის ბანკში საკმაოდ დიდი რაოდენობის სასესხო ვალდებულებები გააჩნია. გამომდინარე იქიდან, რომ შევიტყვეთ, რომ კომპანიაში ურთიერთობა მძღოლებსა და მენეჯმენტ შორის დარეგულირებულია და ხვალიდან ყველა მძღოლი აპირებს, რომ ხაზებზე გავიდეს და აღდგეს ნორმალური ფუნქციონირება კომპანიის, ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ იმის და მიუხედავად, რომ არ გვინდა ჩვენი გირავნობა დაზიანდეს, მაინც გავუშვათ ეს მანქანები ხაზებზე. ამდრომდე თიბისი ბანკის შეცვლილი გადაწყვეტილება წერილობითი სახით აღსრულების ეროვნულ ბიუროს არ გადასცემია. შესაბამისად, ყადაღის მოხდის პროცედურა საასრულებო სამსახური მას შემდეგ დაიწყებს, რაც აღნიშნული დოკუმენტი ოფიციალურად ჩაბარდება.